გეუბნებით თქვენ, მრავალ წინასწარმეტყველსა და მეფეს სურდათ ეხილათ ის, რასაც თქვენ ხედავთ და ვერ იხილეს, და ესმინათ ის, რასაც თქვენ ისმენთ და ვერ ისმინეს. და როცა ზეთისხილის მთაზე იჯდა განმარტოებით, მიუახლოვდნენ მისი მოწაფეები და ჰკითხეს: გითხარი, როდის მოხდება ეს, ან რა იქნება ნიშანი შენი მოსვლისა და საუკუნის დასასრულისა? იესომ პასუხად მიუღო მათ: ხიზლად იყავით, რათა არავინ გაცდუნოთ. ვინაიდან მრავალი მოვლენ ჩემი სახელით დაიტყვიან, მე ვარ ქრისტე და მრავალსაც ვდუნები. და იქადაგება სასუფევლის ეს სახარება მთელს ქვეყანაზე ყველა ხალხის სამოწმებლად და მაშინ მოიწევა დასასრული. აჰა, კართან მდგავარ და ვაკაკუნებ. თუ იმე გაიგებს ჩემს ხვას და კარს გამიღებს, შევალ მისას და მასთან ერთად ჭამპურს, ხოლო ის ჩემთან. მოგესალმებით მრავალჭირმა, ხოლო მაგრამ ღვთისნებით კვლავაც სულიერად გაუტეხავა ღვთისმშობლის სილხვედრ მიწაზე მაცხოვრებელნო. ჩვენი წინამდებარე გადაცემათა ციკლი ეძღვნება უფალი იესო ქრისტეს მეორე მოსვლის თემატიკას. ბოლო ჟამის დადგომის სარსსა და ყველაფერ ამასთან მიმართებაში საქართველოს სულიერი მისიის საკითხებს. ვესაუბრებით საქართველოს სულიერი მისიის შემსწავლელი ლაზარეს ინსტიტუტის ხელმძღვანელს, ზვიად გამსახურდია სახელობის თეოლოგიისა და პოლიტიკის აკადემიის პრეზიდენტს, აკადემიურ დოქტორს მიხეილ იგივე გელას ალუაშვილს. ბატონო, ანუ მივადექით ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის ეტაპს. დიახ, ბიბლიის კოდირებული ტექსტი ასე ეხმიანება ამ პროცესს. მარტო დარჩენილი პროდეული თავის სააკაშვილის და მისი გუნდის საპარლამენტო არჩევნებში დამარცხებას ბიბლია ამ თავის გაუჩინარებას, ანუ იგივე מחვილით დაცემას არქმევს. აი ასე ვკითხულობთ. აჰა, თავი, რომელიც დარჩენილი იყო, გაუჩინარდა. ეხლა ასე წერია: იმ დანარჩენ ორს აქ სააკაშვილი და ბურჯანაძეს ზეამინიშნება, იმ დანარჩენ ორს კი מחვილი შეჭამს. აქ მხილებაზეა ლაპარაკი და არა ფიზიკურ მოცილებაზე. ერთის სააკაშვილის מחვილი მეორეს შეჭამს, ანუ ბურჯანაძე ჩამოიცინა 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში. თუმცა ისიც, ანუ ლაპარაკია სააკაშვილი, מחვილი დაეცემა უკანასკნელ ხანებში. აქ უკვე 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში, ან როგორც ბურჯანაძე ჩამოიცინა, მან იმავე გზით ანუ არჩევნების შედეგად მოხდა მისი ჩამოცილება. ამდენად 2012 წლის 1-25 ოქტომბრის დროით მონაკვეთში, როდესაც არჩევნებისა და მთავრობის დამტკიცება მოხდა, განვითარებული მოვლენების ბიბლიურ წყაროსთან შეჯერება საშუალებას გვაძლევს დავასხმოთ, რომ ჩვენ თვალწინ ათვლად დაიწყო ბოლო ჟამში საძიებელი დასასრულის გამომკვეთავმა უკანასკნელმა ხანმა. 2012 წლის 1-25 ოქტომბრიდან ათვლა დაიწყო ბიბლიურმა ორნი დასასრულამდე დარჩებიანით სახელდებულმა ეტაპმა, რაც ჩვენ სინამდვილეში ივანიშვილისა და სააკაშვილის მეთაურობით მომქმედ პოლიტიკურ ძალთა ფონზე საქართველოში ჩამოყალიბებული ორ ხელისუფლებიანობით შექმნილი რეალობის ბიბლიური შეფასება. დიახ, ბიბლიური მინიშნება ორნი დასასრულამდე დარჩებიან მიანიშნებს ჩვენს თვალწინ 2012 წლის 1 ოქტომბრიდან დაწყებულ ეგრეთ წოდებულ ორხელისუფლებიანობაზე, რომელიც მათი ხელისუფლებაში ყოფნის დეიურე და დე-ფაქტო პირობითი ეტაპებით გამოირჩევა. დეიურე ეტაპის მიმდინარეობა ასეთია: ამ ორიდან ერთ-ერთი საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ყოფილი ივანიშვილი დეიურე აკონტროლებდა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს პარლამენტს და პარლამენტის მიერ დამტკიცებულ სამთავრობო გუნდის საქმიანობას, ხოლო მეორე მხარე სააკაშვილი საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობასთან ერთად თავის გავლენას ინარჩუნებდა როგორც არჩევითი, ანუ ესე იგი საკრებულოების თვითმმართველობის ორგანოების, ასევე აღმასრულებელი შტოს ქვედარგოლებზე, გუბერნატორები, მერები და გამგებლები სუპერნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ, ასევე სასამართლო ხელისუფლებაზეც. ამ ორი მეფის მიერ
დამყარებული რეალობა, ანუ ეგრეთ წოდებული ორხელისუფლებიანობა თავისთავად წარმოადგენს მიმდინარე ბოლო ჟამში საძიებელი დასასრულის დროითი მონაკვეთის გასრულების ლოური ჟამის დადგომის დასტურს, რამე თუ ბიბლია ბრძანებს. ეს არის ამის განმარტება, ესენი არიან, რომლებიც შემოინახა უზენაესმა მისი დასასრულისთვის. ხანმოკლე და შფოთით ახსავსე იქნება ეს სამეფო. მაშასადამე 2013 წლის ბოლოს ეგრეთ წოდებული გეიურად სახელდებული ეტაპი დასრულდა? დიახ, უფრო დაზუსტებით შეიძლება ითქვას, რომ ბოლო ჟამად სახელდებულ დროში ჩვენს თვალწინ მიმდინარე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიჯნა, ანუ კოდირებული დასასრული 2013 წლის 17-20 ნოემბრის ვადაში ამოიწურა. როგორც მოგეხსენებათ, 2013 წლის 27 ოქტომბრის საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების მარათონი ოფიციალურად 2013 წლის 17 ნოემბერს გამართული გიორგი მარგველაშვილის ინაუგურაციით დასრულდა. ბიბლიური ურნი კი დასასრულამდე დარჩებიან ისეულ მინიშნებაში მოაზრებული პირველი პერსონაჟის 2004-2013 წლებში საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე მყოფი სააკაშვილისთვის კონსტიტუციური ნორმიდან მომდინარე უფლებამოსილების ვადა სწორედ ახლად არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციის დღეს, ანუ 2013 წლის 17 ნოემბერს დამთავრდა. იმავე დღეს, ანუ 2013 წლის 17 ნოემბერს, გიორგი მარგველაშვილის მიერ პრეზიდენტის რანგში გამოცემული პირველივე ბრძანების თანახმად 2012 წლის 25 ოქტომბერს პარლამენტის მიერ დამტკიცებული პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის მიერ ფორმირებული სამთავრობო გუნდი გადამდგარად გამოცხადდა და ახლის დამტკიცებამდე მათვე დაეკისრათ მოვალეობის შესრულება. 2010 წლის 15 ოქტომბერს მიღებული და 2011 წლის 1 იანვრიდან ძალას შესული კონსტიტუციური ცვლილების თანახმად დადგენილი იყო, რომ საქართველოს პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის, პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობა არ შეიძლება ეკავოს საქართველოს იმ მოქალაქეს, რომელიც იმავდროულად უცხო ქვეყნის მოქალაქეა. 2011 წლის ოქტომბრიდან პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსული ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მოქალაქეობის პარალელურად რუსეთისა და საფრანგეთის მოქალაქეც გახდა. მოგვიანებით ბიძინა ივანიშვილმა რუსეთის მოქალაქეობაზე უარი განაცხადა. სააკაშვილმა პოლიტიკური მოწინააღმდეგის განეიტრალების მიზნით გამოიყენა რა კონსტიტუციური მოთხოვნა, რომლის ძალითაც საქართველოს მოქალაქე იმავდროულად არ შეიძლება იყოს სხვა ქვეყნის მოქალაქეო, ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მოქალაქეობა ჩამოართვა. საერთაშორისო ძალების ზეწოლის შედეგად სააკაშვილმა და მისმა პოლიტიკურმა გუნდმა 2012 წლის 22 მაისს კონსტიტუციაში შემდეგი ცვლილებები შეიტანა. 2014 წლის 1 იანვრამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის და ხმის მიცემის უფლება საქართველოს მოქალაქეებთან ერთად შესაბამისი ასაკიდან აქვთ პირებს, რომლებიც დაბადებული არიან და ბოლო 5 წლის განმავლობაში მუდმივად ცხოვრობენ საქართველოში და ამ მუხლის ამოქმედების მომენტისთვის აქვთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს მოქალაქეობა. სწორედ ამ ჩანაწერის საფუძველზე შეძლო ევროკავშირის წევრი საფრანგეთის მოქალაქეების მქონე ბიძინა ივანიშვილმა საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოსტის დაკავება. 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებულ საარჩევნო კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს კონსტიტუციური უმრავლესობის არქონის პირობებში, ანუ კონსტიტუციას იგივე ერცვლიდა, პრემიერ-მინისტრის პოსტზე დარჩენა მხოლოდ 2014 წლის 1 იანვრამდე შეეძლო. იმიტომ რომ ამ ჩანაწერის თანახმად იმის მიერ უკვე არ ქონდა უფლება თუ ის საქართველოს მოქალაქე არ იქნებოდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოსტიდან საკუთარი ნებით გადამდგარი ბიძინა ივანიშვილის მაგივრად პრეზიდენტმა მარგველაშვილმა 2013 წლის 18 ნოემბერს პარლამენტს პრემიერ-მინისტრის ახალი კანდიდატურა ირაკლი ღარიბაშვილი და მის მიერ დაკომპლექტებული ახალი სამთავრობო გუნდი წარუდგინა. მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული იურიდიული პროცედურის დაცვის შემდეგ 2012 წლის 1 ოქტომბრის მოწვევის საქართველოს პარლამენტის უმრავლესობამ წარდგენიდან მესამე დღეს, ანუ 2013 წლის 20 ნოემბერს ახალი პრემიერ-მინისტრი და მისი სამთავრობო გუნდი ერთხმად დაამტკიცა.
შესაბამისად, ბიბლიური ორნიკი დასასრულამდე დარჩებიან ისეულ მინიშნებაში მოხსენებული მეორე პერსონაჟის 2012 წლის 25 ოქტომბრიდან საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოსტზე მყოფ ბიზნა ივანიშვილის კონსტიტუციური მოთხოვნიდან მომდინარე უფლებამოსილება სწორედ საქართველოს ახალი მთავრობის დამტკიცების, ანუ 2013 წლის 20 ნოემბერს შეუჩერდა. ამდენად, ხსენებული ორხელისუფლებიანობის პირველი დეიურეთ სახელდებელი ეტამი ბოლო ჟამის 2013 წლის 17-20 ნოემბრის ვადაში დასრულდა. აქტიურად ამავე დღიდან თავისი ათვლა დაიწყო ეგრეთ წოდებული ორხელისუფლებიანობის მეორე დე-ფაქტოდ სახელდებულმა ეტაპმა, რომლის დროსაც საქართველოს პოლიტიკური პროცესები ივანიშვილისა და სააკაშვილის სახელთან პირდაპირი თუ ირიბი კავშირის ფონზე მიმდინარეობს. შეიძლება ითქვას, რომ ბიბლიური მინიშნება ორნიკი დასასრულამდე დარჩებიან ეგრეთ წოდებული ორხელისუფლებიანობის დე-ფაქტო მიმდინარეობის მთელ დანარჩენ მონაკვეთს შეეხო.